ჩემო მეგობრებო, დაგიბრუნდით ვიდეოს მეორე ნაწილი. ვიდეოს მეორე ნაწილში სიძლიერე. მოვიდა სიძლიერე თქვენი მომავალი, თქვენი მომავალი რომ უნდა მეთქვა თქვენთვის, რა იქნება მომავალში, როგორი განვითარება იქნება თქვენ ჩაფიქრებულ სიტუაციაში არის სიძლიერე. თქვენ ხელში აიღებთ სადავეებს. გაძლიერებული ხართ მორალურად, ფსიქიკურად, ფსიქიურად, ყველანაირ ასპექტში ხართ გაძლიერებული, თქვენ ხელში გაქვთ აღებული სადავეები. საქმის მხრივ თუ სამსახურის მხრივ არის, თუ პირადის მხრივ არის, ეს უკვე თქვენ იცით რაშიდაც თქვენ უკვე მიიღეთ გადაწყვეტილება სურვილის ჩაფიქრების დროს. ასე ჩემო კარგებო, თქვენი წარსულიდან გამომდინარე, ახლანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, საოცრება ხდება, თქვენ ძლიერდებით. თქვენ ძლიერდებით, ძალიან ძლიერდებით. როგორც გვახსოვს, ვისაც პირველი ვიდეო გაქვთ უკვე ნანახი, იქ ამოვიდა წარსულის თემაში პირველი არკანი, არკანი მაგი. არკანმა მაგმა გვითხრა, რომ ან მე ვარო ძლიერიო, მაგიო, ან მყავდაო ადამიანი, მეგობარი, ოჯახის წევრი, ახლობელი, მეზობელი, ნათესავი, არა აქვს ამას მნიშვნელობა, ნუ აქედან რომელიმე იყო ადამიანი, რომლის გავლენის ქვეშეც იყავით და ყავდით მოჯადავებულ მდგომარეობაში. და კიდევ ერთხელ მინდა რომ გითხრათ, რომ ეს მოჯადავებული მდგომარეობა უკაცრავად არ იყოს შეიძლება არ იყოს ბოროტული განზრახვით, ხო? ბოროტული განზრახვით ეს შეიძლება არ იყოს და იყოს კარგი განზრახვით, მაგრამ ეს ადამიანები ვერ ხვდებიან, რომ ჩვენი ცხოვრება არის ჩვენ ხელთ. ჩვენს გადასატანს სხვა ვერ გადაიტანს და მათი სურვილები უკვე მათია და ჩვენი ჩვენია და ამას ვერ აღიქვავენ სამწუხაროდ და სურთ გავლენის ქვეშ მოგვაქციონ. სამწუხაროდ არსებობენ. მაგრამ მათ კეთილი გულით აქვთ ეს გადაწყვეტილება მიღებული და ესეთი ცხოვრება მიღებული, რომ სამართლიანად მიაჩნიათ, ხო? მაგრამ ეს არ არის სამართლიანობა და სამართლიანობა არის ეს. თქვენი სიძლიერე. გისურვებთ წარმატებებს.